გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV+-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. მომდევნო 2 წელიწადში ყველაზე მაღალ ანაზღაურებად პერსპექტიულ დარგებში 3500 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურდომა პროგრამის სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ინვესტიციების დეპარტამენტის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის პრეზენტაციაზე განაცხადა. მისივე თქმით, გეგმა ითვალისწინებს თუ როგორ მოიზიდავს ქვეყანა ინვესტიციების ნაკადს. დღეს წარმოვადგინეთ პროაქტიული სტრატეგია თუ როგორ მოვიზიდოთ ინვესტორები. ანუ კი არ ველოდოთ სანამ ინვესტორი იპოვის საქართველოს რუკაზე, არამედ ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ყველაფერი, რომ საქართველოს დაჯდეს ინვესტორების რუკაზე. Invest in Georgia's ბრენდის ფარგლებში, რომელიც მოქმედებს აწარმოეს საქართველოში სააგენტოს ხოლგის ქვეშ, არის ერთი კონკრეტული გეგმა აღებული, რომელიც რა თქმა უნდა არ ნიშნავს მთლიანად ჩვენი ეკონომიკური გუნდის საინვესტიციო გეგმას, რომელიც გაცილებით ფართოა, მაგრამ მხოლოდ ამ კომპონენტში ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს 2 წელიწადში დამატებით ახალი 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, 3500 სამუშაო ადგილი შეიქმნა მაღალ ანაზღაურებად, მაღალ ტექნოლოგიურ და ტრადიციულ დარგებში. როგორ იქნება აწარმოეს საქართველოში 2020-2021 წლებში სიახლეებზე, რომელიც დაანონსებული იყო და მათი ნაწილი ცნობილი კიდეს დღეს პრეზენტაციაში შედგა მიხეილ ხიდურალის სააგენტოს ხელმძღვანელი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. ბატონო მიხეილ, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. სალამი ბექა, გამარჯობა. ბატონო მიხეილ, დასაწყისში ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ მინდა რომ კონკრეტულ ასე ვთქვათ პრიორიტეტულ მიმართულებებზე ვისაუბროთ. რამდენიმე მათგანი გამოყავით ამაზე ჩვენს მაყურებელს აქვს ინფორმაცია, მათ შორის BMG-ის საშუალებითაც. ელექტრონული მოწყობილობების წარმოების მიმართულება იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი. ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ თუ არა უკვე კონკრეტულ ასე ვთქვათ ინვესტორთან საუბარი, ვის ესაუბრებით და ეგრეთ წოდებული მედროშე ვინ იქნება, როგორც დღეს თქვენ პრეზენტაციაზე ახსენეთ. მადლობა ბექა, დიახ, ელექტრონული მოწყობილობების წარმოება ეს არის ერთ-ერთი ახალი სექტორი და ჩვენ პრეზენტაციის დროსაც გავუსვით ხაზი იმას, რომ ზოგადად ბევრად მეტი ძალისხმევა ჭირდება საინვესტიციო გუნდს იმისთვის, რომ ახალ სექტორში პირველი მოთამაშე შემოიყვანო. სასიამოვნო ფაქტი არის ის, რომ დიახ, კონიკა საქართველოში ოპერირებას აკეთებს ლოჯისტიკის და სერვისის კუთხით რეგიონალურად, თუმცა ჩვენ ვემუშავებით კონიკას იმაზე, რომ საქართველოში ააწყოს ან აწარმოოს უკვე თავისი პროდუქცია და ისინი ამით ძალიან დაინტერესებულები არიან. ზოგადად ესეთი ტიპის მიდგომით ბევრად ეფექტურად ხდება ხოლმე ინვესტიციის მოზიდვა, როდესაც კომპანია ჯერ ჩამოდის და რაღაც კონკრეტული ნაბიჯით და ეტაპით იწყებს ინვესტიციას, თუნდაც ეს იყოს ლოჯისტიკური ცენტრი და შემდეგ უკვე როდესაც ის ეცნობა საქართველოს საინვესტიციო გარემოს, უფრო კარგად შემდეგ უფრო გაბედულად გავს ნაბიჯს იმისთვის, რომ აწარმოოს. ამიტომ მგონია, რომ ამ პრინციპით ისეთ სექტორებში, რომლებიც საქართველოსთვის ახალია, აი ეს ნაბიჯ ამ სტრატეგიით უფრო ეფექტურად მოვიზიდავთ ინვესტიციებს. ბატონო მიხეილ, მაგალითად სტუმარმა მისმენლობა დაუძრავი ქონება, ეს არ არის ახალი სექტორი და ეს ასე ვთქვათ ვითარდება. ასევე არის ფეხსაცმლის ტანსაცმლის წარმოება, რომელიც ასევე საკმაოდ კარგი შედეგები აქვს. ახალი სექტორები ელექტრონული მოწყობილობების წარმოება მაგალითად აუთსორსინგი, ბიზნეს პროცესების, ამ დიდი კომპანიების შემოყვანა და აი აქ სერვისის გაწევა ქართველების მიერ. ეს არის ესე ვთქვათ ეს ორი სიახლე, რომელსაც ჭირდება მათ შორის ადამიანური რესურსებიც. ანუ როდესაც ინვესტორებს ვესაუბრებით, რა შეთავაზებას უკეთებთ მათ, ანუ ყავს თუ არა ადამიანები, ვინც მათ ამ მომსახურებას გაუწევთ. გრძელვადიან პერსპექტივაში გასაგებია, რომ ეს საგანმანათლებლო და ცოდნის დატოვების კუთხითაც კარგი, ასე ვთქვათ, მიმართულებებია, მაგრამ დღეს რას ვთავაზობთ? კი ბატონო, ბექა, დღეს რეალურად ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს კვალიფიკაცია და ჩვენს მოსახლეობის დიდ ნაწილს აქვს კვალიფიკაცია, როგორც მომსახურების სხვადასხვა სერვისების მიწოდების, ასევე ენობრივი უნარების, ეს არის თქვათ ასევე რა ვიცი, HR, არქიტექტურა, სხვადასხვა ტიპის სერვისები, რისი მიწოდება შეიძლება დისტანციურად. თქვენ იცით ტრენდი, რომ დასავლეთ ევროპიდან ზოგადად ეს ინდუსტრია ნელ-ნელა სათავოფისები გადავიდნენ უფრო აღმოსავლეთ ევროპაში, მაგრამ დღეს თქვენ ისიც იცით, რომ აღმოსავლეთ ევროპაში ძალიან ჭირს ზოგადად ადამიანური სამუშაო ძალა და შესაბამისად რომ დღეს ნამდვილად საქართველოს გააჩნია დიდი კონკურენტული უპირატესობა ერთის მხრივ ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი ბევრი, ვინც საუბრობენ უცხო ენებზე და რა თქმა უნდა ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებთან ერთად და ზოგადად განათლების სამინისტროსთან ერთად, განსაკუთრებულად კი რეგიონებზე ვართ კონცენტრირებული, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო თბილისში ოპერირებდნენ ესეთი კომპანიები, არამედ რეგიონებში თქვენ იცით ხა კომპანია მეიჯორელის ძალიან კარგი მაგალითი, რომელმაც
რაც დაიწყო ჯერ თბილისში და შემდეგ უკვე აქტიური მუშაობით ერთად ჩვენ ვიმუშავეთ იმაზე, რომ ქუთაისში გაფართოებულიყვნენ და 400-მდე კაცს ასაქმებენ და რა თქმა უნდა ჩვენთვის აი ეს პრინციპი არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვაგრძელებთ როგორც მეიჯორელთან მუშაობას, ასევე რა თქმა უნდა სხვა მიმართულებებითაც და დარწმუნებული ვართ, რომ ეს სექტორი ისეთივე მიმზიდველი როგორც ეს არის პრემიერი საუბრობდა პრეფერენციებზე და გადასახადო შეღავათებზე დიდი კორპორაციებისთვის, ვინც აქ ესე ვთქვათ, აქ გადმოიტანდნენ თავის საოფისე საქმიანობას, ანუ ეს ერთგვარი ამ პროექტის გაგრძელებაც ხომ არ არის, აი რა პრეფერენციები შეიძლება იყოს თან მათთვის მიმზიდველი, გარდა თქვათ სამუშაო ძალის. რა თქმა უნდა, ეს იქნება დამატებით, ეს არის დამატებითი, ესე ვთქვათ, ინიციატივა იმისთვის, რომ ესეთი ტიპის ცხვილი ტიპის კომპანიების სათავო ოფისები საქართველოში მოვიზიდოთ და აქედან ვაწარმოოთ რეალურად ჩვენ სერვისი. ზოგადად მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ ნამდვილად გადასახადების კუთხით ვართ მოწინავე ქვეყანა და ამას ადასტურებს მსოფლიო ბანკის რეიტინგი, სადაც მესამე ადგილზე ვართ გადასახადების სიმცირით, ამიტომ გონია, რომ ბევრ ქვეყანას უწევთ კონკურენციას გადასახადების კუთხით და ნებისმიერი სხვა კიდევ ერთი დამატებითი ინიციატივა ამას რა თქმა უნდა დაეხმარება. დიდი მადლობა მიხეილ ხიდურელი აწარმოებს საქართველოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის, პროექტზე, პროგრამაზე და მისას თქვათ სიახლეებზე ცხადია, რომ BMG-ის ეთერებით გავაგრძელებთ საუბარს და ინფორმაციის მოწოდებას. ჩვენ ვაგრძელებთ იქამდე საქმის კურსს. ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოს ჰაერივით სჭირდება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა მათია თურნავამ განაცხადა. კითხვაზე გეგმავს თუ არა სახელმწიფო ინვესტორთან დაშეკულების გაწყვეტას მინისტრმა უპასუხა, რომ მოვლენებს წინ არ უნდა გაუსწროთ, რადგან ინვესტორს ჯერ დედლაინი აქვს. მე არ მინდა გავასწრო მოვლენებს. მიუხედავად იმისა, რომ სულ რამოდენიმე დღე არის გარჩენილი პრაქტიკულად ვიდრე ინვესტორის გარკვეული დედლაინები ამოიწურება, მე მაინც არ მინდა, რომ ესე იგი ვისაუბრო ნაადრევად და აქედან გამომდინარე დავაცადოთ ეს ფორმალური დედლაინი დადგეს და შემდეგ რა თქმა უნდა სამთავრობო გუნდი შევიკრიბებით და ნახავთ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ყოველთ აუცილებელი პროექტი ბოლოს და ბოლოს განხორციელდეს. ეს პროექტი გაგვიანდა 2017 წლიდან ხდება გადავადება ინვესტორის მოთხოვნით ამ ვადების. პირველდელი ვადით, რომლითაც იყო ეს ასე ვთქვათ ტენდერი შემდგარი, მომავალ წელს უკვე პირველი ეტაპი უნდა ყოფილიყო წყობში და პორტი გვექნებოდა ღრმაწყლოვანი. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. ეს არის ძალიან პრიორიტეტული და სტრატეგიული პროექტი. 2019 წელს დასაკუთრებული ქონების ყველაზე დიდი ნაწილი მევახშეთა სასარგებლოდ გაიყიდა. საზოგადოება და ბანკებმა 2019 წლის 10 თვეში დასაკუთრებული ქონების შესახებ მიმოხილვა გამოაქვეყნა. კერძო დახსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემებით აღნიშნულ პერიოდში სულ 1039 უძრავი ქონების დასაკუთრება მოხდა, რომლის 59% ან 514 ქონება კერძო მევახშეების სასარგებლოდ გაიყიდა. კომერციულ ბანკებზე 411 უძრავი ქონება მოდის, 114 შემთხვევაში კრედიტორი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იყო. 2017 წლის შემდეგ დასაკუთრებული უძრავი ქონების რაოდენობა შემცირების ტენდენციით გამოირჩევა. 2017 წელს 1695, ხოლო 2018-ში კი 1395 ქონება გასვეს და აუქციონის წესით. ისტორიული აბანო სამეფო აბანო თუბანი აბას თუმანი 2021 წლის გაზაფხულზე გაიხსნება. ამის შესახებ BMG-ის რედიქში განოცხადეს, რომელიც ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილს ეკუთვნის. კომპანიის ინფორმაციითვე რედიქსმა ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები 2018 წელს დაიწყო. პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი 12 მილიონი ამერიკული დოლარია. ამ ეტაპზე ადგილზე 25 ადამიანია დასაქმებული, ძირითადად ადგილობრივები, ხოლო გახსნის შემდეგ კი 35 ადამიანი დასაქმდება, როგორც რედიქსში განმარტავენ სარეაბილიტაციო სამუშაოების გახსნისას დაწყებისას გათვალისწინებული იყო, რომ ობიექტის უმძიმესი მდგომარეობა კონსტრუქციული და საინჟინრო ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. 2019 წლის მესამე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 91 ლარი და 60 თეთრით გაიზარდა და 1217 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. ამის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასების ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა სექტორში. საქმიანობების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი ფიქსირდება შემდეგ დარგებში: მშენებლობა 2008 ლარი, ინფორმაცია და კომუნიკაცია 1958 ლარი, პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები 1936 ლარი, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობა 1898 ლარი. ამასთან საანგარიშო პერიოდში ქალების საშუალო ხელფასი 924 ლარით, ხოლო კაცების 1475 ლარით განისაზღვრა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.